ფასადის სწორი არმირება, ანუ დამათბობელი მასალის სწორი გამაგრება. ბევრი ფიქრობს, რომ საკმარისია ბადის უბრალოდ კედელზე დადება ან შპაკლით დაფარვა, მაგრამ სინამდვილეში ბადე უნდა იყოს სწორად ჩასმული არმირების ფენაში. პირველ რიგში ბადე უნდა ჩავძიროთ წებოს პირველ ფენაში და შემდეგ მთლიანად დაიფაროს მეორე ფენით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბადე არ იყოს პირდაპირ პენოპლასტზე ან ქვაბამბაზე დადებული, რადგან ასეთ შემთხვევაში არმირება სწორად ვერ მუშაობს. ასევე აუცილებელია, რომ ბადის ზოლები ერთმანეთზე გადადიოდეს მინიმუმ 10 სანტიმეტრით. თუ გადაბმა არ არის გაკეთებული, ფასადზე დროთა განმავლობაში ჩნდება ბზარები. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ასეთი სამუშაოები იყოს საზედამხედველო სამსახურის ქვეშ, ანუ ტექნიკური ზედამხედველი აკონტროლებდეს, რადგან ფასადის შეცდომების გამოსწორება შემდეგ ეტაპზე ხშირად ძალიან ძვირი ჯდება. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, აქ ვსაუბრობთ მშენებლობაზე მარტივი ენით, რაც შეეხება ჩვენს სერვისებს, დაგვიკავშირდით და გამოგიგზავნით ფასებს.